უძველესი სამარხი სოფელ ხოვლეში. ძველი წელთაღრიცხვით მეოთხე საუკუნით დათარიღებული ეს სამარხი ბიჭიკაშვილებმა მაშინ აღმოაჩინეს, როდესაც საკუთარ ეზოში წყლის მილის გაყვანა დაიწყეს. ქვების ფილების ქვეშ ადამიანის ძვლები, თავის ქალა, სამკაული და კერამიკის ჭურჭელი აღმოაჩინეს. როგორც არქეოლოგები ამბობენ, ამ ეტაპისთვის მხოლოდ იმის თქმა შეუძლიათ, რა პერიოდით თარიღდება სამარხი. დეტალებზე კი შემდეგი კვლევებია საჭირო. Samoti celitani da esa sutriali minduri iqo chem shemdegarian es khalkhi gadmotsuli shemogebi da araperi ai ramoduna rame gvaqs sumitsits mitsagva gaziduli da ai em khelam samnishnelu araperi gvinakhia ai ramoduna baseini gva khakha tsqalva gubebzi khomishvili es sakhli erti tsartuli dabla ari mitsash araperi ar gvinakhia და ეხლა ჩემი შვილი შვილო აბანო გვაქ სარეცხი მანქანა გვაქ შვილო და საწური უგეეკეთებინა და დედა უშიიქ ჩავარდიო რაღაც სლაბი 40-ავით არიო და ქვები დამიყვდა რო ვთხარეო მომდი რა მოჩნდა შვილო ისე მაინტერესებს რა არის ქალია ბავშვია შვილო როგორც არქეოლოგები ამბობენ, ამ ეტაპისთვის მხოლოდ იმის თქმა შეუძლიათ, რა პერიოდით თარიღდება სამარხი. დეტალებზე კი შემდეგი კვლევებია საჭირო. სამარხი არის ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე საუკუნისა. თარიღი გაერკვა აქ აღმოჩენილი კერამიკის და საერთოდ სხვა ნივთების მიხედვით. Ну, სასურველია რომ შესავლილი იყოს ესა და გაითხაროს. Ну, это дамокидебули к финансовым мотивам. Вот да мхолот антропологию анализы შემდეგ. Самкаули эс тмис самагри ки эс тансасмли самагрия сакинзия чеулебриве асе ру джеджурбит. Терапис вот кма да საერთოდ ხოვლეზე უნდა თქვა ის რომ ხოვლე არის სავსე ძალიან საინტერესო არქეოლოგიური ძეგლებით ხოვლე გორადან დაწებული დამთავრებული უამრავი ადგილით. ახლა ამ აღმოჩნდა ეს სამარხი მათ დაუყოვნებლივ მიმართეს შეზავმი სამსახურებს ჩავდეკით საქმის კურსში და ჩვენის მეშვეობით აგერ დღეს ბრძანდებიან ეროვნული ცენტრიდან არქეოლოგიისა აქ არიან ეროვნული მუზეუმის წარმომადგენლები არქეოლოგები რომლებმაც უკვე წინასწარი დასკვნა დადეს რომ ეს არის ჩვენ წელთაღრიცხვამდე მეოთხე მეხუთე საუკუნეები და დაკონსერვდა პირობითად ეს აღნიშნული სამარხი სამუშაოების განახლების მიზნით გათვალისწინებულია რომ მოხდეს მიმდებარე ტერიტორიის კვლევა და გასუფთავდეს მთლიანად ეს სამარხი რომლის შემდგომ უფრო გვექნება კონკრეტული დასკვნები და კონკრეტული შედეგები როდის მოხდება სამარხის ძირეული შესწავლა ან ვინ მოახდენს შესაბამისი სამუშაოების დაფინანსებას ჯერჯერობით უცნობია თუმცა საუბრობენ იმაზე რომ უახლოეს პერიოდში არა მხოლოდ სამარხის შესწავლა არამედ ხოვლის მიმდებარე ტერიტორიაზე დაზვერვითი სამუშაოებიც ჩატარდება